Temnilebis mdumari aktsia Batumshi aktsiis monatsileebi Ilia Chavchavadzis zegltan sheigribden da santlebi dantes. Mati medi kondat rom Batumshi mqopi prezidentis quratqebas amformit miigtsednen. Isini tavshi safar sitkhoven da uker 8 veya prezidenttan shekhvedras ushedego tsdilobeln. Aktsiis monatsile Temnilebi 2006 cel spetsrazma izulebit sastumro Kolkhetidan da Meskhetidan gamoasakhla. Investorma Temnilebs kompensatsia 7000 dollari gadaukhada, tumsa Abkhazetidan izulebit gadaadgilebulebi amboben rom es tanxabinebis shesadzenat sakmarisi ariqo. Პირდაპირ ეთერში თემა ჩვენი კორესპონდენტი ბათუმიდან ნათია როყვა განაგზობს. ნათია, გისმენთ. ჭერი ყველა დევნილს, შეწყდეს დევნილების დევნა. ბატონო პრეზიდენტო, დევნილები ველოდებით თქვენს პარკს. ამ შინაარსის ლოზუნგებით გამართა გუშინ დევნილებმა აქცია ილია ჭავჭავაძის ძეგლთან ბათუმში. აქცია შუაღამემდე გრძელდებოდა. დაახლოებით პირველ საათზე, როგორც დევნილები ამბობენ, პრეზიდენტის ექსკორტმაც ჩამოიარა და დევნილებმა სცადა მასთან მიახოვება და პრეზიდენტისთვის იმ პრობლემის გაცნობა, რაც მათ აწუხებთ. თუმცა, როგორც დევნილები ამბობენ, ვერც კი მოახერხეს პრეზიდენტთან ახლოს მისვლა, რადგან კოლონა გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, რომლებიც აი აქ ამ ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. ჩვენ ვაფრთხილებთ, ეს არის გასაფრთხილებელი აქცია დღევანდელი, ჩვენ ვაფრთხილებთ ჩვენს მთავრობას, რომ ვიწყებთ მჯდომარე ღამისთევით აქციას. ჩამოიარა პრეზიდენტმა, ხალხმა დაიწყო ყვირილი, რა თქონდა სანთლებიც ენთო პლაკატებიც იდგა და მაინც რატომღაც ყოველთვის უკეთესის მოლოდინი გაქვთ, ჩვენ მაინც ვიმედოვნებით, რომ კორტეჟი გაჩერდებოდა. მაგრამ ესე დარჩა ხალხის ყვირილი ყვირილად, ოდნავ შეანელა მანქანამ და გააგრძელა გზა. აჩვენში მივიღე მონაწილეობა აგირჩი პრეზიდენტმა და მიჭირს და მიშველეო გეუბნები, ჩემი პრეზიდენტია მიშველეო გეუბნები და მე შენ ზურსო მაგზევ, აშე რა გამოდის, ვერ გავიგეთ რა. დევნილები პროტესტს ახალ ფორმას იჩევენ უკვე დღეს, როგორც ის ამბობენ, კარვების გაშლა მათ ბათუმის ცენტრში, იმიტომ სურდათ, რომ აი ასე მიექციათ პრეზიდენტის ყურადღება, რომელიც ამის ყოველ დღე დაას. თუმცა ახლა გადაწყვიტეს, რომ აქციები უკვე გამართონ საელჩოებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართონ, ჩაატარონ იმ თანხის მონიტორინგი, რომელიც საქართველოს მთავრობამ მიიღო დევნილების დასახმარებლად. ჩემი ვიღეთ გადაწყვეტილება, მივმართობთ აბსოლუტურად ყველა აკრედიტებულ საელჩოს, დიპლომატიურ კორპუსებს, რომ აგრეთვე ევროკავშირის მონიტორინგის ორგანიზაციებს, რომლებსაც ევალებოდათ. ეს ფული, როდესაც ჩარიცხეს დევნილებისთვის, თუ სად მიდის და როგორ დაიხარჯა, თუ მათ არ შეუძლიათ ამ ბერკეტის გამოყენება, ჩვენ მივმართათ აბსოლუტურად, როგორც თქვი, ყველას იმისათვის, რომ თავშესაფარი მოხდეს საქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დევნილები საკუთარ ქვეყანაში. დევნილები უკვე 8 თვეა ბათუმში პერმანენტულად თავენ აქციებს და ისინი 8 თვის განმავლობაში ყოველთვის, როცა გებულობენ იმის შესახებ, რომ ბათუმში იმყოფება საქართველოს პრეზიდენტი, ცდილობენ, რომ მივიდნენ მასთან და უთხან იმ პრობლემის შესახებ, რაც მათ გააჩნიათ. დევნილები ამბობენ, რომ აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ ადამიანებს საქართველოს მთავრობა ჯერ არ დახმარებია. 7000 დოლარი, რომელიც ადამიანებმა მიიღო, ინვესტორმა გაუხადა, როდესაც ისინი 2006 წელს სასტუმრო კოლხეთიდან ხეთიდან დულებით სპეცრაზმა გავასახლა. ბათუმიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობდა.